სულის მოთხმის დრო არ აყვავს. რაც ჩაწერილია ერთი მიასებიც არ არის იმისა, რაც საქართველოს სხვადასხვა კუთხეში არსებობს. ფილიმონი თელ დასავლეთ საქართველოს უვლიდა. ყველა ცნობილ მგალობელთან მიდიოდა და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, გუნდებს აყალიბებდა. ნოტებს ასწავლიდა და რამდენიმე თვეში მათ ისე ამზადებდა, რომ ტაძრებში გალობდნენ. ხალხური სიმღერებისა და საგალობლების ძველი კილოების ჩასაწერად კი სოფელ-სოფელ დადიოდა. შემოდებდა ხოლმე თავის ფისჰარმონიას ურემზე, უკან ფეხით მიყვებოდა და დაარსა თუ ავდარში ეძებდა მარგალიტებს. When I'm sweet, oh, ოცდარვა წელიწადი ქართული საგალობლების ნოტებზე გადატანას მოახმარა და ჩაწერილი 5522 საგალობელი დაგვიტოვა. 5522. არც მანამდე და არც შემდეგ ამდენი საგალობელი არავის ჩაუწერია. სიცოცხლის ბოლოს ოდესღაც წარმატებულ მომღერალსა და საზოგადო მოღვაწეს ისე გაუჭირდა, რომ ზოგჯერ მდიდართა ოჯახებში როიალის ამწყობად დადიოდა. სამ ან ხუთმანეთს იღებდა და რამდენიმე დღე თავს ინახავდა. 1911 წელს 80 წლის ფილიმონ ქორიძე მარტოობაში გარდაიცვალა. მის ვაჟს მიხელს კარგად ახსოვდა მამის ანდერძი. ჩემს ჩაწერილს უპატრონო შვილო, არ დაიკარგოს. ძალიან მეშინია მთელი ეს განძი სადმე სარდაფში ან რომელიმე მუზეუმის საცავში თაგვების სახრავი არ გახდეს. ხელნაწერი ნოტები გაქრა. ოზურგეთში მის ბინაზე ფილიმონის გარდაცვალების შემდეგ დამტრეული ვერცხლის საათისა და დახეული ფურცლების გარდა ვერაფერს მიიღეს. დიდხანს ეძებდა მიხეილ ქორელი მამის ნაშრომს, მაგრამ ამაოდ ჩაწერილი საგალობლების კვალი გაქრა. თუმცა თუ კი ისტორიამ რაიმე ჩაიფიქრა, შუაგზაზე არასოდეს მიატოვებს, ერთ რჩეულს მეორეთი ჩაანაცვლებს, რათა მთავარი აღსრულდეს. ეს ესტატე კერესელიძეა. განგება მას დიდ მისიას დააკისრებს და ამის გამო ჩვენი თხრობის მთავარი გმირი გახდება. 15 წლისა სოფლიდან თბილისში ჩამოვიდა და მზარეულის თანაშემწედ დაიწყო მუშაობა. მაგრამ გალობამ ისე გაიტაცა, რომ მალე ფილიმონ ქორიძე მხოლოდ მასანდობდა საგალობლების ჩაწერას. მაქსიმე და ესტატე უკვე აპირებდნენ ფილიმონის მიერ ჩაწერილი საგალობლების დაბეჭდვას. მაგრამ ჯერ მაქსიმე გარდაიცვალა, შემდეგ კი ფილიმონ ქორიძე. აი ასე მოულოდნელად აღმოჩნდა ესტატე ამ ფაზდაუდებელი განძის ერთადერთი მეპატრონე. ყველაზე დიდი საზრუნავი ის იყო, რომ საგალობლების სამხმაზე გაწყობას მოითხოვდა. მალე დაიწყო კიდევაც ჩემი და ჩემი განძის ფათერაკიანი თავგადასავალი. ყოველგვარად დატანჯული შევიქმენი მატყუარა და ბოროტი ადამიანებისგან. ბევრჯერ მშიერი ვიყავ, ბევრჯერ მწყურვალე, ბევრჯერ შეპყრობილი, მაგრამ ერთგან მიკრინებულმან კიდევ იმდენი ვცადე, რომ ეს საგალობელნი სამხმაზე მშვენივრად გაწყობილი მოვიმუშაკე.
ანთიადისას ისტატეს ჩაეძინა. ეს იონე ოქროპირის წიროა. ამ განძის ფასი მაშინ არავინ იცოდა, მაგრამ მაინც მრავალჯერ დაემუქრნენ ესტატეს და წართმევა დაუპირეს. პირველი საშიშროება მაშინ გაჩნდა, როდესაც სტამბის თანამფლობელმა სტამბის ქონება და საგალობელთა ხელნაწერები შუაზე გავა, თუმცა არაფერ შეჭირდებოდა. საბედნიეროდ წართმეული ხელნაწერები საეთნოგრაფიო საზოგადოების წიგნთსაცავში აღმოჩნდა. ნაწილ-ნაწილ თხოულობდა ნოტებს საცავიდან და იწერდა. ერთი წელი მოანდომა ესტატემ ხელნაწერთა პირველ გადაწერას. მას კიდევ ბევრჯერ მოუწევს ამკრებულის შევსება. ამის შემდეგ სტამბის ნაწილითა და უკვე სრული ხელნაწერებით დათვირთული ესტატე თბილისიდან ქუთაისში გადავიდა. ეს იყო ხელნაწერის პირველი მოგზაურობა. ქუთაისში საქმე თავიდანვე ცუდა დაეწყო. დაპირების მიუხედავად ვერ მოინახა სათავსო საგალობელთა კრებულების უსაფრთხოდ შესანახად. რკინის ყუთებში ჩაწყობილ ნოტებს აწვიმდა და ათოვდა. შემდეგ აღმოვაჩინე, რომ ნაწილი მოუპარავთ. მითხრეს, ბაზრის გამყიდველები ქართული გალობის ნოტებში ხორცსა და ყველს ახვევენ. იქნებ სწორედ ამიტომ 5522 საგალობლიდან 5091 გადარჩა. ათასცხრაასთორმეტ წელს გადავწყვიტე მორჩილად გამწესებულიყავი გელათის მონასტერში, რომ ცნობის მოყარეთაგან მალულად და მშვიდად მემუშავა საგალობლების კრებულებზე. იქვე ბერად აღვიკვეცე ღირსი ექვთიმე მთაწმინდელის სახელზე და ჩემი სასულიერო სახელი გახდა ექვთიმე. და მაინც ექვთიმეს მთავარი საზრუნავი იყო ცალფად დაწერილი საგალობლების ხმებით შევსება. ძალზედ ცოტამ თუ იცოდა ჩაწერილი საგალობლებისთვის ბანის და მოძახილის შეწყობა. ექვთიმემ ქუთაისში კითხვა-კითხვით იპოვა გალობათა დიდი მცოდნე, ღდელი რაჟდენი. მორიდებით შეჰბედა იქნებ გალობელი მიმასწავლო, ვინც ფილიმონის მიერ ჩაწერილ 1000-მდე საგალობელს ხმებს შეუწყობსო. როგორც საქმიანმა კაცმა ფასიც იქვე დაუსახელა, თითო გალობა ერთ მანეთად. რაჟდენმა კრებულს ჩახედა. ხალადშა შავირი ხალადშა ცენა სიტყვა ღვთისაუბნავი არსება თავსიტყვა ჩვენი საცხოვრებისა. ღვთის ხორცნი შეისხნა. სულისა და ძმისა და მარიამისგან ეს წირვის საგალობელია, სადაკილო. ხომ გახსოვთ ჩაწერისას ფილიმონ ქორიძემ თქმელის ხმას წერდა. დანარჩენი ხმები კი მოძახილი და ბანი უკვე მერე უნდა ჩაეწერა. რაჟდენი ახლა ფილიმონის მიერ ჩაწერილ ნოტებს მეორეს უწყობს. მე კი ვეცდები ბანი უთხრა. მოკლედ ექვთიმემ დაითანხმა რაჟდენი და დაიწყეს ერთობლივი მუშაობა.
ორი წელიწადი მოანდომე სამსაქმეს. კეთილად დაასრულეს და რაჟდენმა დანაპირები თანხაც სრულად მიიღო. დადგა 1921 წელი, ყველაზე სისხლიანი ეპოქა მეოცე საუკუნის საქართველოს ისტორიაში. 24 წლის აჯანყების დამარცხების შემდეგ დაიწყო სასტიკი და უმოწყალო რეპრესიები. თბილისში ჩეკისტებმა სარდაფებში თუ ქალაქ გარეთ დახვრიტეს 2000-ზე მეტი ადამიანი. სამეგრელოში 451, გურიაში ააციოკეს და გადაწვეს სოფლები. შორაპანში ვაგონებში შეიყვანეს, შეამწყდიეს 95 ადამიანი და ტყვიამფრქვევით დახვრიტეს. დააპატიმრეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ამბროსი ხელაია და მომავალი პატრიარქი კალისტრატე ცინცაძე. ჩეკისტები თავს დაესხნენ მიტროპოლიტ ნაზარს და მეორე დღეს საფიჩხიას ტყეში 4 სასულიერო პირთან ერთად გაუსამართლებლად დახვრიტეს. დახვრიტეს ცნობილი მგალობლები, სასულიერო პირები, ძმები ვასილ და პეტრე კარბელაშვილები. ულმობელი დროით დაეჭვებულმა ექვთიმემ მთელი არქივი მღვდელ რაჟდენთან გადააბარგა. მოდი. დიდში შიდა ფიქრში ჩავარდი. ნაწერები არ დამეკარგოს მეთქი. რომ მივუტანე წიგნები ცავსე იაშიკები მღვდელ რაჟდენს, იმას გაუკვირდა და თქვა: ამდენი წიგნები სად გქონდაო? მაშინ ზოგი წიგნები ცავსე იაშიკები ნალიაში შეინახა. ზოგი საბძელში და ზოგიც პატვალში. ასე დავალაგე და მივაბარე წიგნები. ექვთიმე ფიქრობდა, რომ ასე უფრო უსაფრთხოდ იქნებოდა ხელნაწერი ნოტები, მაგრამ შეცდა. წიგნების წამოსაღებად რომ მივედი, რაჟდენმა უორი მითხრა: შენ თუ ხარ ვირივით მუქთა მშრომელი, მე არა. შენ თუ არ გინდა გაყიდო, მე მინდა ფული ავიღო. მერე დაიძახა: მომეცით დანა. მომეცით დანა! მისცეს დანა. ამოიღო 5-დან წიგნები და ამოჭრა გვერდები. 2000 ფურცლამდე მთლიანად წაიღო. მე რომ წიგნებში დანის ტრილს უყურებდი, კანკალი დამაწყებინა და ცრემლი წამომივიდა. როგორც დედმამა დასტიროდეს თავის შვილს, ასე ვგოდებდი. ვაიმე, ვაიმე. ერთი თვე ავად ვიყავი, მაღალი სიცხე მწვავდა. წიგნები და საგალობლები რომ მაკლდა, მგლოვი არედ ვიყავი. მივედი ისევ რაჟდენთან, ცირეცხვენი მივართვი. ბოდიში მოვითხოვე და შევბედე. თითო წიგნი მათხოვე ხელწერილ ქვეშ. იმას გადავწერ, დაგიბრუნებ და სხვას წავიღებ. ამ თხოვნაზე დამთანხმდა. მივეცი ხელწერილი და გამოვართვი ერთი წიგნი. წავიღე გელათში და დღე და ღამე თავაუღებლივ სულ გადაწერაში ვიყავი. თითქოს არ ყოფნი და ნოტებთან ურთიერთობა. სანოტო რვეულის ყოველ ფურცელს ალამაზებდა და ყვავილებით რთავდა. ხშირად ეუბნებოდნენ მონასტრის ძმები. დღე და ღამე სულ წერ და წერ. ნეტა რასარგებლობას ნახულობ. უფულოდ, ტყუილად რად უჭირვებ საკუთარ თავსო. ექვთიმე კი პასუხობდა: მე მაგას არავფიქრობ. მე წარმოდგენილი მაქვს ჩემი თავი როგორც ოქრომჭედრი და თვალმარგალიტის დამლაგებელი. ხანდახან გაკვირვებაში მოვდივარ, ვინ მოუშვა ჩემამდე ეს ძვირფასი სიმდიდრე, რომ მე უღირსი, იმაში ხელს ვურევ მეთქი. საქართველოში კი კომუნისტური ტერორი ძლიერდებოდა. გელათის მონასტერიც დაკეტეს. იძულებული გავხდი კიდევ ერთხელ გადამემალა ხელნაწერები. რკინის ყუთებში ჩაწყობილი საგალობელთა კრებულები ურემზე დავაწყვე და მცხეთისკენ წამოვედი. ერთი კვირა მოვუნდი გზას. ეს ის დროა, როცა ქვეყანა ყაჩაღების თარეშითაა აკლებული.
ექვთიმემ საგალობელთა კრებულები სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში დააბინავა. ...1922 წელს ექვთიმე ზედაზნის მონასტერში გაამწესეს. ეს ზედაზნის მონასტრისკენ მიმავალი გზაა. ექვთიმემაც რკინის ყუთებში ჩაწყობილი ხელნაწერები ურმით ზედაზენზე გადაიტანა. ყუთები მიწაში ჩავმარხე. მეშინოდა ჩემს განს ვინმე არ დაპატრონებოდა. სრული 3 წელიწადი ზედაზნის მიწა ინახავდა ქართულ გალობას. 1925 წლის ნოემბერში მეტეხის მუზეუმის თანამშრომელმა დავით დავითაშვილმა ბეთანიის მონასტრის ბერებისგან შეიტყო, რომ ფილიმონ ქორიძის მიერ ჩაწერილი საგალობლები ზედაზნის მონასტერში ექვთიმე კერესელიძესთან ინახებოდა. ექვთიმე თავიდან უნდობლად შეხვდა დავითაშვილს, მაგრამ როდესაც დარწმუნდა მის კეთილ განზრახვაში, საიდუმლო გაუმჟღავნა და 34 სანოტო კრებული გადასცა. მე ექვთიმე კერესელიძემ 1925 წლის 30 ნოემბერს ჩავაბარე საქართველოს სახელმწიფო მუზეუმში. სწორედ ამ განცხადებას წერდა ექვთიმე კერესელიძე ჩვენი თხრობის დასაწყისში. მუზეუმის დირექტორმა შევარდნაძემ გაიხარა: მოქალაქე კერესელიძეს რა დიდი საქმე გაუკეთებიაო. გამიყოლა და გამაცნო მთავრობის დიდი პირები: ფილიპე მახარაძე და სხვები. ფიქრობდი, ეს რა სასწაული მოხდა ჩემს თავზე. დღემდე მე ქვეყანაზეთ კაცად არავინ თვლიდა. ჩემთან ლაპარაკს არ კადრულობდნენ და ზოგს სასაცილოდ მივაჩნდი. ახლა კი ასე დამაფასეს. ერთდროულად დამაჯილდოვეს 150 თუმნით და 15 თუმნის პენსიით. რამდენიმე წლის შემდეგ ექვთიმე ზედაზნის მონასტერში აღესრულა. სრულიად მარტო. არჩევას ყველას სთავაზობს. გზას ისტორიისკენ ერთეულები ირჩევა.